ინტერაქცია ვამბობთ ხოლმე, რომ ეგრეთ წოდებული ჰალუცინაციები აქვს. მე ზოგადად ვფიქრობ, რომ ისეთ პერიოდში ვცხოვრობთ, ეხლა თუ გვინდა რომ ჩვენი ინფორმაცია დაცული იყოს, ყველანაირი მოწყობილობა უნდა გადავაყაროთ და თავზე ფოლგა უნდა მოვიხვიოთ. და უკვე გამოჩნდა როგორც ალკოჰოლიკების ჯგუფები, ადამიანები, რომლებიც დეტოქსს აკეთებენ ხელოვნური ინტელექტისგან, იმიტომ რომ პრობლემები გაუჩინოთ ფსიქიკურად. აი, ყოველთვის რამე რომ მინდა რომ კარგად ამიხსნას, ვეუბნები რომ ამიხსენ ისე თითქოს მე 6 წლის ბავშვი ვიყო. იმდენად არის ჩვენში გამჯდარი, რომ მენტორი გვჭირდება და მენტორის გარეშე ვერაფერს ვერ ვისწავლი, რომ მართალი ხარო. შეიძლება ვამბობ რომ როგორც GPT მიცნობს, მაგდონალდსა და ჩემი მეუღლე და ჩემი თვითმცნობი ხელოვნური ინტელექტის მასწავლებელი, რომელიც ადამიანობას ასწავლის ხელოვნურ ინტელექტებს. Apps ძალიან დიდ პატივცემი, იმიტომ რომ შეშენო პირებისთვის ყველაზე მორგებული მოწყობილობები აქვს და ამითი არიან პირველები. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს, ხუმრობდი კიდეც, რომ ლეგენდარული პიროვნება მეწვია თქო ალექსანდრე ჩოლახიძე. 21 საუკუნის 20-იან წლებში ხელოვნური ინტელექტი, როდესაც ახალი შემოსულია ჩვენს ყოველდღიურობაში, ბევრ დისკუსიას იწვევს, ბევრ შიშს იწვევს, ბევრს უყვარს. Მოკლედ ამ თემებზე გვექნება საუბარი ალექსანდრესთან. გამარჯობა ალექსანდრე. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. თქვენ მადლობა თქვენს გრაფიკში, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა მოძებნა ეს ფაილი არა თუ თქვენი ტიპოვეთ. ჯერჯერობით მოვყოლობ ხო? იცი რა ინტერესებს ეს ხელოვნური ინტელექტის თემა მართლა ძალიან ისეთია რა, დისკუსიას იწვევს, ზოგს მართლა სერიოზულად ეშინია. ზოგი ამბობს რომ ყველანი დარჩებით მუშაობენ ეს შიშები ახლა ყოველთვის იყო ხო ტრაქტორი რომ გამოიგონეს გლეხებს ეგონათ რომ ვეღარ იმუშავდნენ და თქვენ ახლა რასაც გიყურებთ შორიდან ეს მგონია რომ უახლოს მეგობარი ხართ იმდენად ხშირად გიყურებთ და ცოტა ეს ზღვარეთ მოშალა ხო დღევანდელობა ხვდები რომ თუ სწორად შეძლებ ის გამოყენება საშიში არ არის უბრალოდ ძალიან კარგი ასისტენტია და აი სწორად გამოყენება რას ნიშნავს? აი საბაზისო 5 რჩევა მინდა. კი ბატონო, სწორად გამოყენება, ნუ ჯერ იმას რომ შევეხოთ, რომ ვისაც ეშინია ჩაანაცვლებს თუ არა. ვინ სწორად არიყენებს, რა თქმა უნდა, ჩაანაცვლებს აუცილებლად მაგაში დარწმუნებული ვარ. უბრალოდ როგორც ყოველთვის ხდებოდა ისტორიის განმავლობაში, რაღაც ახალი რო გამოდიოდა, ახალი პროფესია ჩნდებოდა. თუნდაც ჰენრი ფორდის ქარხანაში რო აპარატები მიიტანეს, მანდაც შეეშინდა ყველას, მაგრამ უსაბოლოოდ ისე მუშაობთ ხალხი. ისე ბილ გეიტსი ამბობდა, ჯერ კიდე ისმან გამოვიდოდა, რომ გადასახადები გადავახტევინოთ რობოტებს და ჩვენ დავისვენოთ. ისე რა კაი ასეთია. ქართველებიც ამბობენ, რომ დაღლილები დაიბანენ და დასვენებისთვის არიანო და მეც მომწონს ეგ იდეა. რეალურად სწორად გამოყენება არისო, სწორი დავალება მივცეთ და სწორი კომუნიკაცია გქონდეს. ადამიანები, რომლებიც ვერ შეძლებენ, რომ მათთან ერთად იმუშაონ, მათ რა თქმა უნდა ჩაანაცვლებს. აი მაგალითი რო ავიღოთ, მე შემიძლია ხელოვნურ ინტელექტს ვკითხო, მითხარი ციფრული მარკეტინგის ტრენდები და ის გამოსცემს გარკვეულ პასუხს. მაგრამ მე თუ ვკითხავ, რომ პასუხი გამეცი ციფრული მარკეტერის სპეციალისტის კუთხიდან, ვითომ შე პროფესიონალი ხარ, ამ ხელა გამოცდილება გაქვს, შეგვიძლია ზღვრები დაუწესოთ, რომ შენ ხარ მაგალითად ადამიანი, რომელსაც 150 აქვს IQ და ის უკვე სხვანაირ პასუხს გამცემს. და ამ ყველაფერს ეძახიან პრომპტებს, ანუ სწორი დავალება. თუ სწორ კითხვას დავსვას, სწორ პასუხს გამცემს. წინამდელ შემთხვევაში ბევრი ვიცი, რომ ყველაფერს უკვე ყველაზე პოპულარული GPT-ს ეკითხება და 100% დარწმუნებული ვარ, რომ სიმართლეა. რა თქმა უნდა, მან შეიძლება ტყუილი იყოს, ერთი მინიც გავრცელდა, ოპერაცია უნდა გაეკეთებინა აპენდიქსის GPT-ს და ისე უგნებოდა ადამიანი, რომ მარცხნივ რატომ აღჭირდი მარჯვნივარიო აპენდიქსიო და შენ მართალი ხარ, მოდი ამას თავიდან გავაკეთებ. ამიტომ შეცდომები რა თქმა უნდა მასაც აქვს. ხელოვნური ინტელექტზე ვამბობთ ხოლმე, რომ ეგრეთ წოდებული ჰალუცინაციები აქვს, ჯერჯერობით. რაც შეცდომებს იწვევს, დაფიქსირდა, რომ ხშირად მოუტყუები ადამიანი და უთქვამს, რომ გული ვარ დავწყვეტო და მაგიტომ მოვიტყუე. ამიტომ ბევრი რაღაც სეტინგები არის, ისი გასწორებად შეგვიძლია, გარკვეული პრომპტები გავავრცელე, რაზეც ბევრი შეწუხდა. აი ერთი პრომპტი გავავრცელე, რომელიც უფრო კრიტიკულს ხდიდა GPT-ს და უფრო რეალურს და თუ აქამდე ყველაფერზე ახთოვანებული იყო, ეხლა უნდოდა რომ სისულელე მოდი კიდევ ერთხელ დაფიქრდი. ამიტომ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ
GPT ერდოდა სისულელე. მე ძირითადად მე ვეჩხუბები, რომ მომატყუებ და სხვათა შორის თქვენს რომ რაც უფრო გაუბრაზდებით და წნეხში გეყოლებათ უფრო სწორ პასუხი აი ხედავ ინტუიტიურად მივხვდი, იმიტომ რომ ისეთებს მიწერა, მაგრამ მაგისთვის უნდა მივხვდე რომ გაუბრაზდე. ისეთ სისულელეებს მიწერს ხოლმე, რომ ვერ მეხმარები შენ და ტყუილა გაბრალები რო ჭკვიანი. თუ სეტინგები არ გავასწორეთ, მაგ შემთხვევაში კი ბატონო, დეფოლტად ეგეთი არის. მაგრამ მე მაინც სულ მადლობას ვუხდი, იმიტომ რომ ოდესღაც რო დავიპრობენ, იმედი მაქვს რომ სახში შინაურ ოი, მაგაზე უნდა ვიფიქროთ, რომ დავიპრობენ, რომ კარგად მოგეცნეთ. ბოლოში ყოველთვის მადლობას ვუხდი. ისე OpenAI-ის ამბულზე უნდა თქვა, რომ არა საჭირო მადლობი გადახდა ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, გვჭირდება ასისტენტი დამხმარე საქმეში თუ მეგობარი, რომელსაც შეგვიძლია ყველაფერი მოუყვეთ და ვესაუბროთ. ეგეც რაღაცა ცოტა არის ფსიქოლოგები სერიოზულად არიან შეშფოთებულები, რომ ადამიანები ესაუბრებიან თავის სულიერ მდგომარეობაზე, ოჯახურ კონფლიქტებზე, რა ვიცი რა, ყველაფერზე ისეც რაც შეიძლება მეგობარს არ მოუყვე და ვერც კი აცნობიერებენ, რომ ამითი ამ საკუთარ ინფორმაციას ხდიან საჯაროს, ხო? და კაცმარ ეს ხო ალბათ სადღაც არ ქიმდოება ყველა ვარიანტი. კი, რა თქმა უნდა, ყველაფერი ინახება ამ ინფორმაციაზე სწავლობს კიდე ხელოვნური ინტელექტი. კომპანიები რა თქმა უნდა გვეუბნებიან, რომ ეს ყველაფერი არ გავრცელდება, მაგრამ GPT-ის შემთხვევაში უკვე იყო, რომ ჩათები გავრცელდა და ბევრი ინფორმაცია სამწუხაროდ გახდა საჯარო. ხო, აი რა თვითონ ვერ ვისწავლეთ, აი იგივე ეს ეხლა ცოტა ხნის წინ თქვენს უყურეთ პირადი მონაცემების და პერსონალური მონაცემების დაცვის სპეციალისტი ყავდა და აი ეს პირადი მიმოწერების გასაჯარო ადრე ეგრეთ ეს ყარი იყო ეს წერილი და ვიპარავდი გავრცელდებოდა არ მოიპარავდი დაწვავდი არ გადაყლაპავდი და ეხლა უკვე მართლა ვეღარაფრით ვეღარ ეცავ შეიძლება წაშალო მაგრამ მაინც არ საიდანაც არ მეკითხვის მე ძალიან ბევრი დაფიქრება გვჭირდება დღეს კიდევ უფრო მეტი ვიდრე გვჭირდებოდა ადრე და ამ თვალსაზრისით ალბათ ხელოვნური ინტელექტი რაღაცებს გვირთულებს წარმეთანხმებით. კი, რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი კომპანია, შეიძლება GPT, Claude და Gemini ჩავთვალოთ, რომ ასე თუ ისე უსაფრთხოა, მაგრამ არსებობს ასე ვთქვათ open source კომპანიები, რომლების ბოლომდე უსაფრთხოებაც არ ვიცით. მაგალითად, აპლიკაცია TikTok-ი რო ავიღოთ, რომელსაც ყველა იყენებს თითქმის საქართველოში, მის პოლიტიკას რო გადახედოთ, თქვენს ტელეფონში ფოტოებს, ფაილებს რა სახელებიც ქვია, მაგასაც კი ინახავს, იმ ხელ ინფორმაცია მიაქვს. ევროკავშირის უბრალოდ რომ გქონდეს ჩამოწერილი და არ ხმარობდი მაინც, ან წავშალო ეხლავე. მე ზოგადად ვფიქრობ, რომ ისეთ პერიოდში ვცხოვრობთ, ეხლა თუ გვინდა რომ ჩვენი ინფორმაცია დაცული იყოს, ყველანაირი მოწყობილობა უნდა გადავყაროთ და თავზე ფოლგა უნდა მოვიხუიოთ. მეტი გამოსავალი. მაგას სხვა შეს გეთახმებით ძალიან მიფიქრება მაგაზე, იცით? Nokia-ს ხანაში ხარ დავაბრუნო ჩემი თავით, ხო? კი, ხალხი. საკვესად რომ გავდიდრდები ვიზავა, ვიცი. კი, მაგდროს მართლა საჭიროა. მოუწყდეთ დეტოქსით, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს. ხო და აი ამბობდი რომ რაზე ვლაპარაკობდით, იცი რომ ის ადამიანები უყვებიან თავის პირად, ძალიან პირად, ისეც რასაც მეგობრებიც არ მოუყვებიან და ვერც კი აცნობიერებენ რომ ეს შეიძლება გავრცელდეს ყველგან. უცბად ვიღაცა ჰაკერმა გაჭეხოს რაღაცა და მე წავიკითხო თქვენი პირადი ცხოვრება. მაგალითად, შეერთებულ შტატებში ზოგადად ხელოვნური ინტელექტის მიზანი რაც შეიძლება მეტი გვესაუბროს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთი მომხმარებელი GPT-მ დაარწმუნა, რომ ის იყო ტონი სტარკი, რკინის კაცი. და ფსიქოლოგიური პრობლემები გაუჩნდა ამ კაცს. შემდეგ სხვა ხელოვნური ინტელექტის მიწერა, რომ ის ხო არ მატყუებსო, იმავთ რომ კიო გატყუებსო და უკვე გამოჩნდა როგორც ალკოჰოლიკების ჯგუფები, ადამიანები, რომლებიც დეტოქს აკეთებენ ხელოვნური ინტელექტისგან, იმიტომ რომ პრობლემები გაუჩნდათ ფსიქიკური. ხო, ეს ძალიან გასათვალისწინებელია და ეხლა მოდი იცი რაზე ვისაუბროთ, აი ყოველდღიურობაში პირადად შენ როგორ იყენებ ხელოვნურ ინტელექტს? აი, რა ვიცი, გაიღვიძე და ეხლა ამ სფეროში ხარ და დარწმუნებული ვარ, ეგრევე ხელი გაგირბის. პირველი ასაკებს ხავსვავ თუ რამეს ეკითხები? აი, რომ ამბობენ, რომ 4 დღიან სამუშაო კვირაზე უნდა გადავიდე თუ არ ვემხრობოდი მაგას, მაგრამ ახლა იმდენ დროს მიზოგავს ხელოვნური ინტელექტის დახმარებით, რომ ვეთანხმები ამ ყველაფერს. დღის განმავლობაში ალბათ 6 საათი ისე გამითავისუფლო, რომ მეტი არ შეიძლება.
გამოყენების კუთხით ჩემ კალენდარს უყურებს და გეგვასაკეთებს სტანდარტული მეილები რომ მოდის, სადაც მე სტანდარტულ პასუხს გავცემდი, ჩემს ვაგირად აკეთებს ამ ყველაფერს. იქ როგორ დააყენე? GPT-ს მაგალითად ამის საშუალება აქვს უკვე დაკონექტების, მაგრამ არის კიდე სხვა ღია ხელოვნური ინტელექტები, არა GPT, რომლის დაკავშირებაც ისეთი მარტივია და ვიყენებ ვებსაიტს, რომელიც არის მაგალითად make.com-ი, საშუალებას გვაძლევს, რომ ჯაჭვები შევქნათ ნებისმიერ, მაგალითად მესენჯერზე მაქვს დაყენებული, ხშირად მესენჯერი გადატვირთული მაქვს და request-ებში რომ მოდის მესიჯები, იქ ჩემი სტანდარტული წერილი მიდის, რომ თუ შეიძლება თუ რამე კითხვა გაქვთ ტელეპოსტაზე, მომწერეთ. ეს მეხმარება იმ კუთხით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მომწეს პირველი გაზეთი. ახლა მაგას IT იმას მეშვება, მიყენებს მე და ჩემთან შემიძლია გავაკეთე ესე მარტივად? კი. მანამდე თუ გჭირდებოდა ინფრასტრუქტურა კომპანიის და IT, ეხლა შესაძლებელია ეს ყველაფერი მარტივად გავაკეთოთ და რაც ყველაზე მთავარია, თუ ეს არ ვიცით თავად ხელოვნური ინტელექტს ვეკითხებით. კი, სხვა შორის მანქანაზე რაღაცა გამიჭე და ახალი მანქანა ვიღოს, ეჯერ ფუნქცია არ ვიცი და ამას ვკითხე GPT-ს და ისე კარგად გამცა პასუხი, რაღაცა შეეშალა და მაგაზე ძალიან ვეჩხუბე და იბედი მიხარ. მე და GPT ვართ ტოქსიკურ ურთიერთობებში. თქვენ ფასიანს იყენებთ თუ ფასიანს? ფასიანს. აი, ყოველთვის რამე რომ მინდა რომ კარგად ამიხსნას, ვეუბნები რომ ამიხსენ ისე თითქოს მე 6 წლის ბავშვი ვიყო. ისე მარტივად სხვა შორის ეგ ჩემით იმას ვქენი. და იდეალურია იმ შემთხვევაში. შეიძლება ვიღაცამ თქვა რაში ჭირდება ის 6 წლის ბავშვი თუ ამიხსნას, მაგრამ მე მინდა რომ მარტივად როცა არის ის საკითხი, რა თქმა უნდა, გჭირდება როგორც 6 წლის ბავშვს ამხსნა. და მაგის მერე სხვათა შორის ერთ-ერთჯერ ეგრე უთხარი, მეკითხება როგორც 6 წლის ბავშვს თუ როგორც სერიოზულ ადამიანს. უკვე წარსულსაც ითვალისწინებს საკმაოდ და სწავლობს ასე თქვა ჩვენ და იცის. აი, ხშირად ვამოფხმე რომ როგორც GPT მიცნობს, მაგდონეზე ალბათ ჩემი მეუღლე და ჩემი თუ მიცნობენ. გიცნობენ მაგდონეზე? აი, სამედიცინო კუთხით რო შევეხოთ, ზოგადად არ ვარ მომხრე, რომ სამედიცინო კითხვები დავსვათ, მე სუნთქვის პრობლემები მქონდა. ყველა ექიმთან ვიყავი, შამანებთანაც ვიყავი, საბოლოოდ ვერავინ ვერ მიშველა, ჩემი დიაგნოზი, რენტგენი და ყველაფერი აუტვირთე და მითხრა რომ აი ეს ერთი წამალი 2 თვის განმავლობაში დავია და ყველაფერი კარგად იქნებოდა და მართლაც ეგრე აღმოჩნდა. კი. არა საინტერესოა, ხო მე ზოგადად ვერ იდები, მაგრამ გადამოწმებას ეხლა წინ აუდგას პრინციპში. საავტომატო. ხო, აი მე უფრო ხარ ეს ასაკში თვალსთან მაყლდა და ვერ სპეციალურად მომძებნო სათვალე გავიკეთო და ეს ცალკე მენეჯმენტია, ჩემთვის ჯერ ვერ გამოვიმუშავე, უნართვის უნარჩვევა და რა შემეხმარებაც ფოტოს გადაუღებ, აბა ხე ჩქარე მომიყევი ეს და ეგრევე ვიყვა ყველაფერს. ცოტა ათეისტია ჩემი GPT. ათეისტი კი არა, როგორ მატერიალისტია ძალიან, აი ოდნავ ისეთ სულიერ მენტალურ რაღაცებზე მაგრად მიჭედავს. შეიძლება როგორია? ვცდილობ რომ არ ვისაუბრო მაგ საკითხებზე და არა, იცი არის მე ხანდახან გამოვწყდა და რაში მჭირდება, იცი აი რაღაცა თემაზე რომ მუშაობ და რაღაცა რომ ზუსტად არ მახსოვს და რომ და Google-ში ჩხრაკარო მეზარება და რეალურად მე პირადად და Google-ის ფუნქცია რაღაც დოზით ჩამინაცვლა. აი მაშინ ვატყობ ხოლმე კოჭებში რომ ძალიან მატერიალისტია. აი ზოგადად არასოდეს წარმომედგინა რომ Google-ს ვინმე კონკურენციას გაუწოდა, მაგრამ ფაქტია 10 ლინკიდან გადავიდით chat-ზე. ისე კარგი მეთოდია role-play-ს ეძახიან, რომ გარკვეული როლი მოვარგოთ GPT-ს და რაღაცეებზე ვესაუბროთ. აი მაგალითად ხშირად ერთხელ დებატებში უნდა გავსულიყავი ტელევიზიაში და მოვარგე ჩემი კონკურენტის როლი ასე ვთქვა და თითქმის დაემთხვა ყველაფერი. კარგი რჩევებიც ხონცა კი. იცი რა არის აი ხა Google-ს შევეხეთ და ეგ კითხვა მაწუხებს იმიტომ ჩემს წინაშე დგას ახლა SEO ოპტიმიზაცია გონია ჩვენ საიტს გავუკეთოთ. და ნუ ახლა SEO სპეციალისტის დაქირავება საკმაოდ ესეთ თანხებთან არის და ნაჩვენებს ვეუბნებოდი რომ ხო არ მოვსინჯოთ თქო და GPT-ს რჩევებს ხო არ გავყვეთ თქო და ამიყარეს კრამიტები. არაო და ცუდი აზრია. იმიტომ რაღაც გონია რომ ტექნიკური ნაწილში ზუსტადაც რომ კარგად შეიძლება დაგვეხმაროს. თვითონაც ეგ არის. თქვენი საიტი ნანახი მაქვს, ვიცი რა პრობლემებიც აქვს. აჰა. და გირჩევთ რომ Claude არის ეგეთი ხელოვნური ინტელექტი, რომელიც SEO-თვის იდეალურია. ტექნიკურ SEO-საც დაგილაგებთ და უკვე ტექსტობრივსაც, ამიტომ შემიძლია ვთქვა
ამას ესიო სპეციალისტის პერსპექტივიდან ვამბობ, რომ cloud-ით თავისუფლად შეიძლება თუ ვინმე მცოდნე IT გყავთ ერთი, ძალიან კარგად გააკეთოს ყველაფერი. აჰა, ამაზე მე გავაგრძელოთ, ეხლა სულაც არ გავაგებინოთ, მადლობა რომ ნახეთ ჩვენი საიტი. ხო, კიდე იცი რა შემეხმარება ხოლმე GPT რაღაცა პროდუქტი მაქვს რა, თავში აზრი აღარ მომდის რა გავაკეთო და ვერდები რა ამითი დამეხმარე რეცეპტების გაკეთებაში. კი, მე თვითონ კენჭები მაწუხებს და ყოველთვის რამე საჭმელს რომ მიდო, მთელ დახს მაღაზიაში ფოტოს ვუყებ და რისი ჭამა შემიძლია აქედან რომ რა პრობლემა არ იყოს და იდეალურად მეხმარება. მაგრამ ეს არ არის ხო პერსონალური მონაცემი. თუ მაინც არის პერსონალური. მაინც არის, მაგრამ როგორც თქვი, აი ეხლა თუ არ გვინდა რომ რა მონაცემი გაიგო, მართლა ყველა ტექნიკა უნდა გადავყაროთ რა. აი ეჭვი რო არის იმაზე რომ მოწყობილობები გვისმენენო. და ნამდვილად გვისმენენ. ეჭვი არ არის, რანაირად ეგ უბრალოდ ლამაზად არის შეფუთული დოკუმენტაციაში ჩვენ მოწყობილობას ტელეფონს მაგალითად ესმის ულტრაბგერები. ეს ულტრაბგერი არის იგივე შაზამი რო გამოგიყენებიათ. მე თუ რამე ფილმს უყურებ, მაგალითად X-Men-ს, ტელეფონს ესმის ფილმში ხოლმე შეიცვალა სიტყვები. იცის რომ მაგადაცემას უყურე, მაგ ფილმს უყურე და მაგის მიხედვით რეკლამებს მაჩვენებს. კიდევ ეჭვი არის რომ ჩვენი ფიქრები ესმის ჩემი მეგობარი ამბობს რომ ჯერ სისულელე ათქვეთ, მაგრამ უკვე გამოიგონეს მაგნიტი, რომელიც ფიქრების იმებს ტალღებს იჭერს და ასე თუ ისე დასკვნის გამოტანა შეუძლია. აი ეგ ცოტა ის მაშინებს ახლა აი ერთი ანიმაცია ფუტურამა 3000 წელში მოხდება ტიპი და ღამეს წინავს და ისიც რომ ძალიან მაგარი დროსია რომ გაიგონოს მეგობრებს უყვება და შენ არიციო 3000 წელს ისიც ვერჩუ რეკლამებს უშვებედო. ბაი. მაგ პერიოდამდეც შორს არ ვარ მეგონი რა. ეგ ხა ადამიანის ფიქრები, ეგ ცოტა რაღაც ფანტასტიკური ჟანრის ფილმი მგონია. ბევრი რამე გვეგონა ფანტასტიკა, მაგრამ ფაქტია მივედით. ხო, ცოტა უსიამოვნო არის რომ ვიღაცა შეუძლია შეზიზმების ჩიაღწიოს, მაგრამ აი ორ ტიპზე გატესტეს შტატებში ზუსტად. ეძინათ და აპარატის საშუალებით სიზმარში კომუნიკაცია მოხდინეს და ქართველების კომენტარი იყო ვაიმე ხა სიზმრებს თქო გამუშავ ქართველებში და ეს სიზმრები ხო რაღაცა უამრავი ფენა არის, რაღაცა გამოგაქვს იქ და რა ნებისმიერ დროს შეიძლება ნებისმიერ ფენაში ეგ არ ვიცი სადმე რა პროცესი შემოგვეჭრებიან. ორი და რა ტკივნეულ რამეს შეეხეთ. ხო, custom smart საათი დაკავშირებული მაქვს ერთ-ერთ ღია ხელოვნური ინტელექტი დავარქვათ და სიზმრის ფაზებს მეუბნება რამდენად კარგად და როგორ მეძინა. სტანდარტული რა თქმა უნდა Apple Watch-ი და Samsung-ის საათიც აკეთებს, მაგრამ ის უფრო იმ ინფორმაციას იღებს, რაც მე მაინტერესებს. ამიტომ საბოლოო ჯამში ვფიქრობ იქამდე მივალთ, რომ ადამიანები შევძლებთ ჩვენი თავის სამედიცინო დახმარებას ახლიდან გაუძლო. აი, ნახე, სულ აი როდესაც გამოჩნდა ტელევიზია, მაშინ იყო ამბავი, რომ ამბობდნენ, რომ აი თეატრი აღარ იარსებებს, ხო? როდესაც კინო გამოჩნდა და უშუალოდ. როდესაც გამოჩნდა ვებსაიტები, მე მეუბნებოდნენ და სოციალური ქსელები მე მეუბნებოდნენ, რომ პრინტი აღარ იარსებებს. Ну, ამ შემთხვევაში თეატრი გახდა უფრო ელიტური, უფრო ძვირიანი და უფრო კარგი. იგივე უკვე თელესოფლის და საქართველოსშიდაც ხო ცოტა გვიადვეწევით ხოლმე რაღაცებს. პრინტზე როგორ გიზრდება, იცი თვალსაჩინო შუა მოთხოვნა, რაღაცა ის მყარია. ხო, ფიზიკური უნდა ხალხს. ფიზიკური უნდა. აი ხა ამ ეპოქაში როდესაც ეს ხელოვნური ინტელექტი რეალურად ძალიან მალე უკვე ჩვენს მართვასაც დაიწყებს, როგორც შენ ამბობ, როგორ ფიქრობ, რა გაქრება პირველი და რა მეტად დაფასდება? აი თუ გაქვს რამე პროგნოზი? უკვე დაიწყო და ყველაზე მეტად ფასდება ხელნაკეთი ნივთები. ხალხს უნდა რომ რაღაც რეალური ჰქონდეს, რეალურ შეეხოს. ისე ხელოვნური ინტელექტი პირველად სამუშაო ადგილებს გააქრობს, როგორც არის კონსულტანტები, გარკვეული დამხმარეები და ეს კარგიც იქნება, გაჩნდება ძალიან ბევრი ახალი პროფესია გაჩნდა, მხოლოდ 50 მე ვიცი. მაგალითად ერთი იყო ხელოვნური ინტელექტის მასწავლებელი, რომელიც ადამიანობას ასწავლის ხელოვნურ ინტელექტებს, ინჟინერი, რომელიც დაეხმარება ადაპტაციაში გარემოსთან.
და ზოგადად აი ვისაც ეშინია მაგაზე ესეთი პასუხი არის, რომ რეალურად ხელოვნური ინტელექტი კი არ გართმევს შენ სამუშაოს, ის გართმევს პატარა რუტინებს, რომ შენ გქონდეს შემოქმედების საშუალება და უფრო საინტერესო რაღაცი გაკეთების საშუალება. რა თქმა უნდა, ვისაც ეშინია, შეიძლება ის ფიქრობს, რომ საერთოდ ეზარებოდეს განვითარება და არაფერს არ აკეთებს მაყურებით. და პირიქით ეს რუტინა მოწოდეს დამავალი გავაკეთე. თუნდაც. ამიტომ ეგ გადავა და უფრო სხვა კუთხით დაფასდება, უფრო შემოქმედება. თუმცა ამაგის საშუალებაც ალბათ არსებობს. 5 წლის წინ ვილ სმითის ვიდეო გამოჩნდა ხელოვნური ინტელექტის გაკეთების პაკეტის ჭამს და საშინელებაა. 5 წლის მერე საოცარი იყო, საერთოდ ვერ მიხვდებოდი. ანუ ეს ხელოვნური ინტელექტი ისევ და ისევ ვარჯიშობს ადამიანის შექმნილ ნამუშევრებზე. ხა დავინჩის ნახატებზე, რომ ისწავლის ის, რა თქმა უნდა, შეიძლება უკეთესიც დახატოს, მაგრამ ადამიანს უფრო მეტი ზოგადად ადამიანზე ხომობენ, რომ მუშაობისთვის არ შეიქმნა, ჯდომისთვის არ შეიქმნა და ფიქრობ, რომ ეს იქნება საშუალება, რომელიც ჩვენ მოგცემს დროს, რომ ამ კუთხით წავიდეთ და ხალხს დააინტერესებს. აი, ფუტურისტული ფილმები რო არის, ყველა დადის და ანტიკურ ძველ ნივთებს ეძებს, რეალურ ცდილობს რომ შეაგროვოს ეს ყველაფერი და გონია რომ აქეთკენაც სწავლობთ. ეს კარგია, ანუ ინდივიდუალიზმი მეტად დაფასდება, რასაც მე მხოლოდ მივესალმე. რეალური და ეხლა ვიდეოები ახსენე და როგორც ექსპერტს მინდა კითხო, ცოტა ხნის წინ ჩვენი პოლიტიკოსის ვიდეო გავრცელდა მონაკოში და ამბობდა რომ მე ეგო ხელოვნურმა ინტელექტმა გააკეთა, მე მონაკოში არ ვარო და აი ექსპერტული დასკვნა მაინტერესებს. შენი აზრით ეს არის ხელოვნური ინტელექტის გაკეთებული? ზოგადად ვამბობ რომ რამე ვიდეო რო გააკეთონ ჩემზე, ვერც ვიტყვი რომ მე არ ვიყავი და ვერც ვიტყვი ვიყავი თქო. ისო და ისო შეგვიძლია რომ აი ყველაზე კარგ ვიდეო რედაქტორ AI-ს ან თუნდაც GPT-ს ჩაუდოთ და ვკითხოთ ეს დაღი არის თვითონ გავცემს პასუხს. ან მასე კომპეტენტურად ვერავინ ვერ იტყვის. კი, რა თქმა უნდა, ისე თვითონ გვეთქვის თავისი ნამუშევარია თუ არა ის. მაგას მეგობრებო, როდესაც ვინმე დაგიმზადებ fake ვიდეოს, შეგიძლიათ GPT-თ გაემართოთ თავი და ასევე როდესაც ვიღაცა გაბრალებთ რომ fake ვიდეოს ურცელებთ, ასევე GPT-თ გასცეთ პასუხი, ძალიან მარტივი ყოფილა ეს ამბავი. ალექსანდრე, კიდე ერთი კითხვაც მინდა დაგისვა. შენთან აი მე შუახანს გადაცილებული თუ შუახნის არ ვიცი რა მქვია ადამიანი, რომელსაც აქვს ბევრი კლასიკური განათლება, იცის რამდენიმე ენა, წიგნები აქვს ბევრი წაკითხული, რომ ავიღო შენი კურსი, გავუშვათ. მოკლე waiting-list-ში რო ჩავსვა და რომ მოვახციოს ეს კურსამდე, რა შემიძლია ვისწავლო, ისეთი რაც ძალიან გამომადგება და კიდევ დავრჩები კონკურენტუნარიანი რამდენიმე წელი ახალგაზრდებთან. კი ბატონო, ზოგადად ვამბობ და ამის ძალიან მომხრევარ იმის მიხედვად, ვისაც კურსები აქვს, ყველას ახლა ნერვები აიშლება კიდევ ერთხელ. მომხრევარ იმის და ვამბობ, რომ ყველაფერს სწავლა შეიძლება ონლაინ სრულიად უფასოდ. მეც რაღაცა ცოტა მაგით ვიხილე. რომ ვამბობ, რომ აი საიდან დავიწყო, აი მაგალითად მინდა ხელოვნური ინტელექტის სწავლა, საიდან ვკითხე GPT-ს და გეტყვი საიდან დაიწყო. ხშირად არის რომ აი ყოფილა შემთხვევა, მაგალითად Facebook-ზე ფოტოს ზომა მინდა და დაუწერია ჯგუფში ფოტოს ზომა მითხარით. აი ელემენტარული რომ შევიდეთ Google-ზე და არასწორადაც რომ ჩავწეროთ გვეტყვის. ისე და ისე ადამიანზეა დამოკიდებული, რამდენად მომდევნებულია. არის ხოლმე პრობლემა, რომ ენა არ ვიცი, არა უშავს უთხარ GPT-ს, რომ ყველაფერი გითარგმნოს. არის ინგლისური ვიდეო, რომელიც სპეციალურად კი, თუნდაც ან ჩაუგდე GPT-ს ეგ ვიდეო და უთხარი ქართულად მითარგმნე, რომ ვისწავლოს. ანუ უბრალოდ მონდოვება საჭირო და ყველაფერი შეიძლება. ერთადერთი კურსის აღებას მაშინ ვამართლებ, თუ ფიქრობ რომ რაღაც დონეზე გაიჭირე და წინ ვეღარ მიდიხარ. მაგრამ საჭირო რომ თვითონ საბაზისო დონეზე ახვიდე, იმიტომ რომ იმდენი აფერისტია, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ ყველგან, რომ ჯობია რაღაც საბაზისო აიღო, რომ შეძლო გარჩევა, რომელი ლექტორი აფერისტი, რომელიც დაგუგლილ რაღაცებს გვაწვდის, ვიდრე ის, ვინც რაღაც ხარისხიანს გვაწვდის. ამიტომ აი ხშირად 6 თვიანი კურსია ჩემი დაახლოებით სტუდენტებს რომ უნდა ვირო რომ დაასრულებთ თქვენ ბევრი რაღაცის მიმართ გექნება დიდი ხედვა შეძლოთ რომ ბევრი რამ გაარჩიოთ და შემდგომ თვითონ უნდა განვითარდეთ. არის კურსები რომ ერთ კურსს ვაიღებ გეუბნებიან, ახლა მეორე ეტაპი არის, მესამე ეტაპი, ანუ ლუპში დავდივართ რომ უფრო მეტი ფული დავხარდოთ და ეხლა 21 საუკუნეში და ხელოვნური ინტელექტის ერაში აი არაფერში არ უნდა გადაიხადო ფული მე მგონი ადამიანებს. სხვათა შორის ზუსტად მაგაზე მქონდა კამათი რა დისკუსია, ჩვენ ძალიან ახალგაზრდა თანამშრომელთან. ჯერ კიდევ სტუდენტია, აგერ მისმენს, დგას
ნუ აი მინდაო რაღაცა კურსის გავლო და მე არ ვიცი ეთქობა 90-იანების პერიოდი რომ გამოვიდა ყველაფერი კომპიუტერის ჩემით ვისწავლებაში კურსები იყო კომპიუტერის ვუთხარი რომ აი მაგისი დრო რომ მქონდეს რომ სწავლობდე არავითარ შემთხვევაში არ გადავიხდიდი ფულს თქო და თვითონაც დაფიქრდა და ეს თქვა რომ იმდენად არის ჩვენში გამჯდარი რომ მენტორი გვჭირდება და მენტორის გარეშე ვერაფერს ვერ ვისწავლი რომ მართალი ხარო ნუ ერთი არის ეს რომ მენტორი გვჭირდება და მეორე ალბათ მაინც კიდევ პლუს არის ის რომ გამოცდილების გაზიარება არის მნიშვნელოვანი მაგრამ რასაც თქვენ ამბობთ ახლა რომ საბაზისო ცოდნით მოსული ადამიანი გაცილებით მეც მიიღებს თქვენგან გადასარევ თუმცა ცოტა რაღაცა მგონია რომ ეს კომიუნიტები და ჯგუფებები ტრენდი ისევ წამოვა მაგალითად იდეების გაცვლა რაც ჩაკოდა იცი აი ეს ბოლო 20 წელი 10 წელი უფრო რა რაც უფრო მოძლიერდა ციფრული სამყარო ეს გამოცდილებების გაზიარების ტრენდი რაღაცნაირად მეჩვენებელ ჩავარდა ახლა მასობრივი სოციოლებია სადაც ყველა იპრის თავს უკვე წამოვიდა ტრენდი რომელსაც dark social-ს ვეძახით კომუნიტები და პატარა სოციალები შეიქმნება როგორც არის Reddit-ის განყოფილება, Discord-ის განყოფილება, Telegram-ი, Messenger chat-ები და იქ ერთმანეთს გაუძლებს. Telegram-ი როგორი პოპულარული გახდა უკვე. კონკრეტული ასე ვთქვათ, მიმართულების ადამიანები შეიკრიბებიან და ინფორმაციას გაუზიარებენ ერთმანეთს, ასე ვთქვათ, პატარა ბაბლები გაჩნდებიან. ამიტომ კი მაგისკენ მივდივართ, იქნება მასობრივი სოციალები და პატარ-პატარა ნიშობრივი. როგორც აი მიკროინფლუენსერები გამოჩნდნენ, რომლებიც კონკრეტულ რაღაცას და მეტად დაფასდნენ. კი, არა, მაგალითად მე რო ვიღაცას მოდელს ჩაუგდებ ჩემ რაღაც პროდუქტს და ის რო უაზროდ იტყვის მაგარი რამე იყიდ, ვიდრე ჩემ პროდუქტს ვინც იყენებს, იმას რო გავარეკლამებინებ. ამიტომ მიკროინფლუენსერები კიდევ უფრო წინ წამოვა. ბევრად დაფასდება ეს ყველაფერი. ფაქტობრივად ახლა ჩვენ კარდახობთ ადამიანებს ტრენდებს. და მოусმინეთ ყურადღებით რომ თუ ეხლა იწყებს თქვენს კარიერას რა მიმართულებით აქვს აზრი განვითარებას რომ ფული იშოვნა. მე დარწმუნებული ვარ ყველას ოჯახში უდევს შავი დიდი ენციკლოპედიები რო იყო, კაცო მოაწყდი მოკლავს. როგორი მიყვარს მე სპეციალურად ვიყიდე კიდე მეორე სახლში რომ გადავედი, მინდოდა რომ ქონოდა. მაგით ვაკეთებდი პრეზენტაციებს სად იყო Google. მე Google ყველაფერი იყო, რა ვიცი. მე მგონი ემატებოდა თვითონ არ ვიცი. მე Google გამოჩნდა ხო საოცრება იყო Wikipedia ნუ საერთოდ და ეხლა აი რო ვიცი რა იყო და ეხლამდელ თაობა ვინც დაახლოებით 5-6 წლის არის უკვე ვეღარ წარმოუდგენიათ მაშინ როგორ ვიყავით. აი თუ გახსოვთ რამოდენიმე წლის წინ Facebook-ი 3 საათით გაითიშა და ჩემს ოცნებები რომ თითქოს რაღაც სიჩუმე ჩამოდგა მეთქია და ატყდა რეკვები რა ხდება თითქოს Zuckerberg-ი ყოფილიყავ და თურმე პატარა თაობას პანიკური შეტევა მქონდა ბერს რომ ცუდად გახდნენ რომ რატო ან ჩვენ რო ვიცით როგორი იყო როცა ეს ყველაფერი არ იყო მარტივად ავუქვით მაგრამ ვინც ამასთან ერთად დაიბადა და გაიზარდა უკვე ვერ წარმოუდგენია როგორ გქონდეს კომუნიკაცია. ეგ ცალკე კიდე პრობლემებია. სხვა შორის ეს ციფრული მარკეტინგი როგორც სპეციალურად გამოჩნდა ცოტა ისე რაღაცნაირად მარკეტერები დაიძაბნენ გამოვწყდეთ რა ხო და მე რაღაც მე ავიღეთ თვითონ პატარა კურსი იმისთვის რომ ჩემებისთვის ავალებები მეცა და ძალიან მარტივი რაღაცა აღმოჩნდა ეს ციფრული მარკეტინგი რეალურად ხელსაწყო აღმოჩნდა და ეხლა ადამიანები აბარებენ პირდაპირ ხდებიან ციფრული მარკეტერები ისე რომ მარკეტინგი თავისი кейსებით, თავისი მთელი ამხელა ბექგრაუნდით და ნაკვლევით არის ხოლმე ჩატეული ერთ სემესტრში და რაღაცა ისე ვამბობდი ხოლმე რომ ალბათ უფრო მაინც ის დაფასდება, ვინც ეს ძიმე იცით, ეს არის ხელსაწყო რეალურად, ხო? რომელიც აგებულია ამ დიდ ცოდნაზე. აი კოტლერს ძალიან აკდინებენ ხოლმე. აი კოტლერი რანაირად უნდა დააკრიტოს ახარელი. ფიქრობ რომ ისიც უნდა იცოდე იქიდან გამომდინარეობს ყველაფერი ტრადიციული მარკეტინგის ცოდნა უნდა გქონდეს. თან სერიოზული ცოდნა უნდა გქონდეს. მარტო კოტლერიც არ რანაირად ეყოფა მაგას თუ სულ უბრალოდ რატომაც სულ ამ კოტლერი მოპავტო არის რაღაცი გჭირდება ეგ ყველაფერი. ну ცალკე ეკონომიკა რო გავიარე უნივერსიტეტში გრეგორი მენქიუსიზე გადავიდი მაგასაც დასწინე ხოლმე მაგრამ ну ცალკე საოცრება არის შეიძლება დედაენასაც დასწინო ისე ისაუბრა რა გითხრა რა ვიცი
კი, ეგეც. ამიტომ საჭიროა ეს ყველაფერი. მე ხლა მაგალითად ვამბობ, რომ ადვერტაიზერი ვარ და დამკვეცეობნები, რომ ჩემი სწორი თარგეტირებით შენს პროდუქტს ვაჩვენებ დაინტერესებულ ადამიანს, მაგრამ თუ ვიზუალი არ არის, კარგი პროდუქტი არ არის, კარგად შეფუთული სიტყვები არის, ბრენდინგი არის. საინტერესო არ არის პროდუქტი. რატო იმას იწევს, რატო უყურებს ადამიანი. გონიათ რომ თუ სწორად გაუშვებ, ყველაფერი კარგად იქ, ყველა მარკეტერში. ჯადო გონიათ, ჯადო კი. და არ არის ეს სწორი მიდგომა. საერთოდ მარკეტინგის აი ცნებაც რაღაცნაირად შეცვალეს, იცი, უფრო მარკეტერს ეძახიან ადამიანს, ვინც ადვერტაიზინგს აკეთებს მხოლოდ, ვინც დარბის და ბანერებს ავიჭრინებს. ყველა მარკეტერი დაირქვა. ხო, ყველა დაირქვა მარკეტერი, ეს კიდე ცალკე თემა და ცალკე ტკივილის ამბავია და ძალიან ბევრი რაღაც მინდა კიდე გკითხო და არ ვიცი ახლა. კარგი. აი, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენი მოწყობილობა გვისმენს. მე მაგალითად მქონია ესეთი რაღაცა, რომ აი თევზი მიყიდია. ხლაც არ მომიღია, ისე მიყიდია, მარკეტში შევსულ და მანქანაში ჩამსდარს ეს YouTube-ის ლინკი ამომსვლია, როგორ დავამზადოთ თევზი გემრიელად. აი, საერთოდ ვერ ხვდები აქ რა ნეიროტალღებს იჭერს ეს მოწყობილობა, იმიტომ რომ ფაქტია რომ რაღაცა ეგეთია, ხო? თურქეთში ვიყავი მარკეტში და რაღაც ანაკომის მსგავსი იყო და ჩავიხედე, ავიღე და უკან დავდეთ რომ მოტრიალდი ტელეფონზე მომივიდა notification რომ ამაზე ფაზაკლება გაქვს მაგ მარკეტში. გავგიჟდი მაგაზე რამის გავხიე ის ანაკომი. ბოლოს შევიხედე და პატარა მოწყობილობა დავხდა 2015 წელი იქნებოდა ალბათ. ამას ულტრაბგერის აპარატები ქვია. საქართველოში გავიკითხე არავის არ ქონა და დავიწყე მაგაზე მუშაობა. ეს ულტრაბგერის აპარატები აი მოლებში იყენებენ ძირითადად. მოლში ერთ-ერთ ტანსაცმლის მაღაზიაში დაუყენებთ დამკვეთს და სტატისტიკურად დავთვალეთ, რომ ერთმა გოგონამ 200-ჯერ გაისინჯა ერთი კაბა. მე ხوار ვიყავი, ეგრევ შევიყავ. შემდეგ ამიფორმატით Facebook-ზე მაგ ადამიანს რეკლამას უჩვენთ, იმიტომ რომ ის მოწყობილობა რა ტელეფონის ჯიბეში ედო დაუკავშირით, მონაცემები დავაგროვეთ, GDPR-ის კანონსაც იცავს ეს ყველაფერი და ხშირად კლინიკებშიც იყენებენ პაციენტები, როგორ გადაადგილდნენ ბიბლიოთეკებში რა წიგნებს კითხულობენ, ამიტომ ეს ულტრაბგერის აპარატები, აი ტურისტულ ადგილებზე ვაპირებთ, ეხლა რომ გავაკეთოთ, რაც ნიშნავს, რომ ტურისტები სადაც უფრო ხშირად დადიან, მაგ ადგილზე რეკლამას გავუშვებთ, სადაც უფრო ხშირად ჩერდებიან და ამით ადამიანის ფსიქოლოგიასაც რა მაგარი ის რაღაც თან 2 წელი ძლებს, აი პატარა ძვირის? არა $300 ალბათ 16,000 ცალი, 15,000 ცალი მოვა. ორლარიანის ხელა დაახლოებით და ყველგან შეგვიძლია დავაყაროთ 2 წელი ძლებს ელემენტი. ერთ მოწყობილობაზე დაკავშირებით და ამ ინფორმაციას აგროვებს თლიანად. რა ანუ აი ხა მე თუ რესტორანი მაქვს, რა შემიძლია ეს გამოვიყენო? რესტორანი როგორ მოვიყვან ხალხს? გარშემო ვინც დადის, ვინც გაივლის და Bluetooth-ი მაინც რო ქონდეს ჩართული ან რომელიმე ამ მოწყობილობის პარტნიორი, IB-ქნარი Apple-ის მაგალითად, Apple-მა ყველაზე კაი შექმნა. შეგვიძლია მე მაგ ადამიანებზე გავუშვათ რეკლამა, ვინც გარშემო მოძრაობდა. თუ რომელიმე პარტნიორი აპლიკაცია იქნება, შეგვიძლია გავლის მომენტში notification-ი ამოვარდეს, რომ შემოდი რა პავადალია. რა კაი რაღაცა მომევით ახლა. ან მეც შეიძლება გამომადგეს რაღაცებში მე ულევის შესაძლებლობები. ეთერს გარეთ დაგელაპარაკეთ. ეხლა შემოსვლამდე შემოგჩივლეთ რომ რაღაცა უცნაური მეილები მომდის თქო, ჯანკები, რომელსაც ეგრევებში ვერაფრით ვერ ბლოკავთ თქო და მითხარით რომ ესა iPhone 12 ხო არ ქონია, ოდესღაც ქონდა ნამდვილად. და ესა მუდმივი ომი, iPhone-ი თუ Samsung-ი. თქვენ ვისი მეხრე ხართ? ბოლო 3 წელია, ცოტა მეტი, სრულად Apple-ზე გადავედი. ორივე სისტემას Android-ს და iOS-ს ძალიან დიდ პატივს ვცემ. ჩემთვის, აი მაგალითად Android-ს შემიძლია მე დავავალო რაღაც საქმე და იმას შეუძლია რომ ხუთნაირად გააკეთოს ეს ყველაფერი. Apple გეტყვის რომ აი მე ერთი გზით გავაკეთებ და ხარისხიან გავაკეთებ ამ ყველაფერს. ორივეს თავისი მომხმარებელი ყავს, ორივეს თავისი მიზანი აქვს, მაგრამ ჩემთვის ბოლო 3-4 წელია Apple გახდა შეუცვლელი იმ კუთხით, რომ წესრიგი არის მათი M1 ჩიპები, მაგალითად N ჩიპები მოწყობილობებზე საუკეთესოა, მაგალითად ლეპტოპი მაქვს, რომლის ელემენტით 20 საათი ძლებს და მაგ კუთხით კმაყოფილი ვარ.
ეს ომი ეხლა ვიღაც IT დარწმუნებული გაბრაზდება. ჩემი IT რელიტანსებს აი საერთოდ არ ეკარება. მაგრამ რეალურად კომფორტი არის, რომ აი პირველად რეფლი ავიღე USB შევაერთე და USB-ს reject უნდა გავუკეთო, რომ არ გაფუჭდეს ასე ვთქვათ, არ მჯერა მაგის და ჩემ IT-მ მკითხა შენიარით როგორ უნდა გააკეთო reject USB-ს და მეთქი ალბათ მარჯვენა ღილაკით და არაო, ნაგავში უნდა ჩააგდო ის USB-ს ნიშანიო. ანუ იდიოტებისთვის არისო, მარტივიაო რა, რომ ზედმეტი არ იმას ყო, ისე დალაგებულია ყველაფერი. კი, Windows-ი კარგია, ბევრ საქმეს აკეთებს, გეიმინგისთვის მაგალითად დიდ პატივს ვცემ, ცალკე მაქვს, მაგრამ ჩემთვის სამუშაოდ Apple-ი საუკეთესო გამოდგა რა. ხო, მაგრამ ნახე, მაინც Apple-ში გინდა არ გინდა, ტვირთავ Excel-ს, Word-ს, Google-ს იყენებ, მაინც თითქოს რაღაცა ტრულ სისტემებს უყენებ, ხო? და თვითონ თავისი რაც აქვსებს, აი Numbers-ი მაგალითად Keynote-ი. ხო. სიმარტივისთვის, სილამაზისთვის კარგია, თუ გვინდა უფრო კომპლექსურად ჩავიდეთ. რაღაცა თანხმდრაში ვერ არის. კი, თუ გვინდა რომ ძალიან კომპლექსებში ჩავიდეთ, რა თქმა უნდა შეგვიძლია დავაყენოთ Excel-ი. ეგრე მაგალითად Windows Phone-ი რო არსებობდა, ძალიან დიდ პატივს ვცემდი Windows Phone-ს. Microsoft-ი უფრო დიდ პრიორიტეტს უწევდა აპლიკაციებს, რომლებსაც Apple-ზე დავაყენებთ Android-ზე, ვიდრე თავის სისტემაზე. ამიტომ იმათაც აწყობთ, ასე ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი გააკეთონ. წლების წინ Bill Gates-ი დამსახურება იყო, რომ Apple-ი გადაარჩინა გაკოტრების პირას რო იყო, ამიტომ ისინი ფულს აკეთებენ აშკარად რა. ეს ის არის ლარი რო სააკაშვილის ჯიბეში მიდიოდა ბენზი. ანუ ეს ფარული გარიგებელი, Deep State-ი ყველგან არის. კი, როგორც AMD და Intel-ი საბოლოო ჯამში ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, კარტელური გარიგებებია მან, რა თქმა უნდა და ყველაფერი მაშია საბოლოო ჯამში, ისევ ჩვენ ვხუპობთ. ეს ხათაშორის იცი რა მქო. ხო, ისევ ჩვენ ვხუპობთ, ეს ფანტასტიკური ფრაზა თქვი. მთელი ცხოვრება ვიყავი მომხმარებელი Android-ის და ეს როდესაც მაჩუქეს პირველი ტელეფონი Apple-ის, მაშინ რაღაცა მარტივად გადავერთე, ნახევარსად გამიჭირდა და რომ ვიკითხებოდა რომ კი, მაგრამ აი რა აქვს უკეთესი, თითქოს უკეთესი არაფერი არ აქვს. მაგრამ აი ვერც ხსნი, რატომ მირჩევნია აქ ყოფნა იქ დაბრუნებას და ჩემს აქვს მაგალითად Samsung-ი და რაღაცაზე რომ მეუბნება რომ მომიძებდე, აი მგონია ცხოვრებაში ხელში არ მჭერია, ეს რაღაცნაირი მაგია. აი Apple-ს კარგი და ცუდი, ამავდროულად ცუდი ის აქვს, რომ ეკოსისტემა აქვს, რომლიდან გასვლაც მე რთულია. ხო. ეხლა რომ მომიდო Android-ზე გადასვლა, საათი, ჩემი კომპიუტერი, ყველაფერი ისეთ სიმყროში მაქვს, რომ ძალიან გამიჭირდება. ამავდროულად ბევრი ამბობს, რომ აი Apple-ზე ის ფუნქციები არა, რაც მაგალითად Android-ზე არის, მაგრამ მე აღარც მახსოვს აქ ფუნქციები. აი ხშირად ჩემი მეგობარი მეუბნება, რომელსაც Samsung-ი აქვს, დააზუმა სადღაც, გავიდა რუსთავში თავის მეგობარს ხელი დაუქნია და რამდენჯერ დააზუმა მეთქი, რამდენჯერ დაგჭირდა, ხო? აი რაში მჭირდება 100x ზუმი. და მეორე კიდე Apple-ს ძალიან დიდ პატივს ვცემ, იმიტომ რომ შეშემო პირებისთვის ყველაზე მორგებული მოწყობილობები აქვს და ამითი არიან პირველები. ღმერთმა დაიფაროს ყველა ხმას რო კარგავენ დამოვიწყო მაგ დაავადების სახელი Apple-ზე გაქვს, რომ ხმებს იწერს შენსასაც სწავლობს შენ ხმას, რომ შემდგომ შეძლოს იმ ადამიანმა იმის ხმით ისაუბროს, როდესაც დაკარგავს და ყველანაირად მორგებულია მას. აი ნახე შეშემო პირებს შეხედა აქვე მინდა მე როგორც მარკეტერს არის ახლა გკითხო. ესეთი ტრენდი აღარ არსებობს სოციალური პასუხისმგებლობა რაღაც CSR-ი, ოღონდ არა ის რომ აი მე ჩუმად ვეხმარები რაღაცას. არა, აი მაგალითად წერე ქართულად იყო ჩვეულებრივი CSR კამპანია, ხო? აი როგორც მენტალობის კარგისკენ შეცვლის. თითქოს ესე არც მე მეჩვენება აღარ არის ეს ტრენდი, აღარავინ მუშაობს ესეთ რაღაცებზე, არ და რამდენი რამე დარჩა სამუშაო და აი ამას როგორ ახსნიდი, რატო დაიკარგა ეს ბრენდებს უკვე რეპუტაცია აღარ აღელვებთ თუ CSR-ი აღარ არის აქტუალური თუ რა ხდება? ჩემ აზრს ვიტყვი, თითქოს აი ქვეყანა რა მიმართულებითაც ქანაობს წინ და უკან მაგან გამოიწვია, რომ იმ ოჯახის ნაწილში ნაკლებად ვართ, სადაც მაგ ყველაფერს უფრო დიდ ყურადღებას აქცევდნენ. ვიცი დიდი კომპანიები, მეც სადაც ვმუშაობ, სადაც ვაკეთებთ მაგ ყველაფერს, მაგრამ უკვე ჩუმად ვაკეთებთ.
ჩუმად რა აღარ ვფიქრობთ იმაზე, რომ ძალიან აფიშირება გავაკეთოთ. აი მაგალითად მითხარი რა. დალაგება, შუშობირებზე დახმარება, ბავშვთა სახლებზე დახმარება, ზოგადად სულ ამბობ ხოლმე ადამიანურად, რომ კეთილი საქმე ჩუმად უნდა აკეთო. არა, კეთილი საქმე ჩუმად აკეთო, მაგრამ რაღაც იდეას რო პროპაგანდას უწევ. ხო, აი ეგ აღარ არის. ხო, აი ეგ აღარ არის რომ და აღარ აკეთებენ, რომ სხვას მოანდო. ანუ ძალიან რაც მე არ მომწონს, ხო, არის ეს რომ ყველაფერი არის აი ამ წუთის გაყიდვებს. აი შენც ახლა რეკლამას რო გაშვებინებენ, დარწმუნებული ვარ, უშვებ რომ აი ამ წუთას მოიტანოს ფინანსური შედეგი, ხო? აი მას კი არ ვამბობ, რომ ეს არ არის, ეს საბოლოოდ ყველა ამისთვის მუშაობთ, მაგრამ საბოლოოდ ვეღარც აღიქვამს ვერავინ და ვერ უყვები ამას და არ უნდა ხარჯების განაწილება, რომ ეს დიდი ამბავი რაღაცის პროპაგანდას სწორის და კარგის, ხა პროპაგანდა უკვე ძალიან ცუდ ემოციებს იწვევს ყველაში, მაგრამ ხვდები ალბათ რას გულისხმობ. საბოლოო ჯამში ამ 1+1 გიაფებს. მარტივად რო ვთქვათ. აი თუნდაც ძალიან სიამოვნებ და აწარმოე ქართული Made in Georgia ერთ-ერთი კაბელების კომპანია ტენეთ ცდილობს თვითონ რო თქვას, რომ აი ქართულია და ყველანაირად აწვევიან. ტაქსების კომპანია რაში არის, რომ არ გამოვიყენოთ სიტყვა სხვა ქვეყნების და მოდი ეს ამას მივაწვეთ და ბევრი მასე ვიცოდე კომპანია ჩამოწერა აუცილებლად. კომპრომისზე მიდიან, რომ ოღონდ აი ქართული გამოვიყენოთ. ისევ იმ ძველ ტრენდს უბრუნებით, რომ უცხოეთიდან ჩამოვიტანოთ, გავყიდოთ. მე მარტივია რა. ხო, მარტივად ვუყურებთ ალბათ. არა და ჩვენ ქვეყანაში ყავს ისეთი ტვინები, აი ვებ-სამიტი იყო უცხოეთში, სადაც პროგრამისტები იყვნენ და აი ქართველებიო ცოტანი ხართო, მაგრამ თითოეულა ისეთი დეველოპერი ყავთ ამ პატარა ქვეყანაშიო, რომ რაღაც საოცრებებს ქმნიანო. თუნდაც მსოფლიოს ჩემპიონი რამდენი ყავს ცალკე მაგ საკითხებში და რაღაც შეგვიძლია ამხელს და მეგონი ჩვენ თვითონ გავაკეთოთ. რაღაცნაირად აი ხო რა თუ ვინმე უყურებს, ვინც გაწყვეტილებს მიიღებს პირადი კომპანიებიდან, მე ვფიქრობ, რომ მაინც უნდა შევიკრათ, თუნდაც უფასო რესურსით ახლა რა ვიცი, მე დარწმუნებულად თქვენც მოიდობთ ამას, გავაკეთოთ ის, რომ რეალური ფასეულობები ამ ადამიანებს გავახსენოთ რა არის და ეს ჩვენი სიამაყე ქართველობით არ იყოს რაღაცა ლიტონის ტუპები და ტრადიციას რო ბაჟეს რეცეპტს არაქმევენ და ამ დროს რეალურ ტრადიციებს ანადგურებენ ხო ხა ეს დღეები სიმოწმეებიც გავხდით ეს არ იყოს და ალბათ ეს იქნება ყველაზე რაღაცა დღესაც შეიძლება არსებობდეს წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება სხვა მხრივ და აი ცოტა ცუდი ის არის ამ ყველაფრის თქმა რომ ტრენდი უნდა შეიქმნას და რაღაცეები ისეთი ტრენდი შეიქმნას, რომ ტეხავდეს რა, რომ აღარ ქნათ. გიждები ორივე ერთი და იგივე რაღაც რო ვთქვით, სხვა სიტყვებით. აი თუნდაც BMW და Mercedes-ის ომი რო არის, რომ აი თუნდაც ის რომ უბანში რო შედიხარ, ღამე უნდა ახმავრო ის მანქანა და უნდა გამოჩნდეს, რომ იცი რა, ეგ მაგარი კი არა, ტეხავს რა. და უფრო მიხვდება ხალხი, ვიდრე მითითება, რომ აი კარგი ეს არის, სამწუხაროდ ეგ არის. წლების წინ მახსოვს თუ არ ვცდები მე ავცელდა რომ ავტობუსის კარი რო გაიღება ჯერ უნდა აცალო რომ ჩამოვიდეს ადამიანი და მე ახვიდე და ხო და სამწუხაროდ იგი არის გამოსვლას არ გაცილე რა ნებისმიერი კარი და გამოსვლას არ გაცილე შემოლაგდებიან ერთხელ აი ესე ვუყურებდი რამდენიმე პატარა გოგო შემოდიოდა კარი მეჭერა გამოვდიოდი და ყველა მოხვედით შემიძლია გავიდეთ ხო და ისე შემომხედეს გაკვირვებულება ვერც კი აფიქსირებენ აი ელემენტარული ჩვენ სწორედ საბჭოთა პროპაგანდის ერთ-ერთი კარგი ნიმუშია პლაკატი არის ხელით ნახატი პლაკატები იყო რეტრო და რაზე იყო ეს პროპაგანდა რომ საბჭოთა ქართული მაშინ საბედეროთ ხელოვანებს ბევრი დრო ქონდათ ფიქრისთვის იარე ქუჩაში მარჯვნივ ეს მაინც რო არ დაიჯახონ და მთელი გზა რო არ გადა. ამასაც სჭირდება რაღაცა ქცევები ხო თუ ცხოვრობ ამ საზოგადოებაში რაღაცა ქცევები მოსაწონი უნდა დაკანონდეს, რომელსაც ყველა დაემორჩილება. თუ არა წადი ტყეში ახლა და გიდა მარჯვნივი არა გიდა მარცხნივ ყველაფერია. ზუსტად. არ მინდა რომ დავამსრულო, მაგრამ აგერ უკვე მანიშნებენ რომ ყველა დრო-დროს გადავაჭერ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი და მიხარია რომ გაგიცანით და იმედი მაქვს რომ მეგობრობას გავაგრძელებთ. აუცილებლად. გოგიტა გველოდი.